თავი მიათე და აღდ გამიერიესო და მოვიდა საზღვართა ჰორიასტანი სათა წიაღი ორდანესა და შეკრბებოდა მის აკვალადერი და ვითარცა ჩვეული ყოყალა დასწავებდა მათ ხოლო ფარისეველნი იგი მოუხდეს და ჰკითხვიდეს მას უკეთ თუ ჯერ არს კაცისა ცოლისა თვისისა განტევებაი და გამოსცდიდეს მას ხოლო თავადმა მიუგოდა რქვა მათ ვით არ გამცნო თქვენ მოსე ხოლო მათ რქვეს მოსე ბრძანა წიგნი განშორებისა იმიცემა და განტევებად მიუგო იესო და რქვა მათ გულფიც ხელობისა თქვენისათვის დაწერა მოსე მცნებაი ეგ ხოლო დასაბამიდგან დაბადებისა იდ მამაკაცსა და დედაკაცსა შექმნა იგინი ღმერთმან და თქვა ამისთვის დაუტეოს კაცმან მამაითვისი და დედაითვისი და შეეყოს ცოლსათვისა და იყვნენ ორნივე იგი ერთ ხორც ვით არმედ არ ღარა არიან ორ არამედ ერთ ხორც რომელნი ღმერთმან შეაუღნა კაცნინო განაშორებ და მერმე სახსარა ეშინა იყო ყველად მისივე სიტყვისათვის კითხვიდეს მას მოწაფენი მისნი ხოლო იესო რქვა მათ უკეთ თუ განუტეოს ქმარმან ცოლითვისი და შეირთო სხვაი მან იმრუშა და ცოლი თუ განვიდეს ქმრისაგან და შეერთო სხვასა მანცა იმრუშა და მოგვრიდეს მას ყრმებსა რა ითა ხელი დაზდვას მათ ხოლო მოწაფენი აყენებდეს მათ რომელნი იგი მოგვრიდეს ვითარცა იხილა იესო შერის ხამად და რქვა აცადეთ ყრმებსა მაგას მოსვლა ჩემ და დანოაყენებთ მაგად რამე თუ ეგე ვითართაი არ სასუფეველი ცათაი ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ რომელმა არ შეიწნა რო სასუფეველი ღვთისაი ვითარცა ყრმაი ვერ შევიდეს მას და შეიტკბობდა მათ და დაასხმიდა მათზე და ხელთა და აკურთხებდა მათ და ვითარცა გამოვიდა იგი გზასა ესე რამ მდიდარი ვინმე მორბიოდა მისსა და მუხნი დაიდგინა მის წინაშე ევედრებოდა მას და ეტყოდა მოძღვარო სახიერო რომელი საქმე ვქნა რა ითა ცხოვრებაი საუკუნოი დავიმკვიდრო ხოლო იესო რქვა მას რა ისა მეტყვი მე სახიერი არავინ არ სახიერ გარნახ მერთი მხოლო ცნებანი იცნი ნუ კაცს კლავ ნუ იპარავ ნუ ცილსას წამებ ნუ დააკლებ კეთილის ყოფად პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა ხოლო მან მიუგოდა რქვა მას ესე ყოველი ვყავსი ჭამუკი ჩემიდგან რაიღა მაკლს მე ხოლო იესო მიხედა და შეუყვარდა იგი და რქვა მას უკეთ უგნებავ სრულ ყოფაი ერთი ღა გაკლ შენ არ ვედ და რაოდენი გაქვს განყიდე და მიეც ხლახახთა და გაქუნდე საუნჯე ცათაშინა აღიღე ჯვარი მოვედ და შემომიდეგ მე ხოლო იგი შეწუხნა ამის სიტყვისათვის და წარვიდა მწუხარე რამე თუ აქ უნდა მონაგები ფრია და მიმოიხილა იესო და რქვა მოწაფეთა თვისთა ვით არმედ ძნიად შევიდნენ სასუფეველსა ღვთისასა რომელც აქვს საფას ხოლო მოწაფეთა დაუკვირდებოდა სიტყვასა ამას ზედა ხოლო იესო ყველად მიუგო და რქვა მათ რაოდენ ძნელ არს რომელნი საფასეთა ესვენ შესვლაი სასუფეველსა ღვთისასა უადვილეს არს აკლემი ხრელსა ნემსისასა განსვლად ვიდრე მდიდარი შესვლად სასუფეველსა ღვთისასა ხოლო მათ უმეტესად განუკურდებოდა და ითხოდეს ურთიერთარს და ვის ძალუც ცხოვნებად მიხედა მათ იესო და რქვა კაცთა მიერ შეუძლებელ არს არამედ არა ღვთისაგანცა რამე თუ ყოველივე შესაძლებელ არს ღვთისა მიერ იწყო პეტრეს სიტყვად მისა და თქვა აჰა ესე რა ჩვენ დაუტევეთ ყოველივე და შეგიდეგით შენ მიუგო იესო და რქვა მათ ამინ გეტყვი თქვენ არავინ არს რომელმან დაუტევა სახლი გინა ძმანი გინა დანი გინა მამაი გინა დედაი გინა ცოლი გინა შვილნი გინა აგარაკნი ჩემთვის და სახარებისა ამისთვის უკვე თუ არა მოიღოს ასი წილიად ჟამსა ამას სახლი და ძმანი და დანი მამაი და დედაი და შვილნი და აგარაკნი შემდგომა დევნისა და საუკუნეს ამას მომავალსა ცხოვრებაი საუკუნოი ხოლო მრავალნი იყვნეს პირველნი უკანაისკნელ და უკანაისკნელნი პირველ და იყვნეს გზასა ზედა და აღვიდოდეს იერუსალიმ და იესო წინაუძღოდა მათ და დაუკვირდებოდა მოწაფეთა ხოლო იგინი მისდევდეს მას და ეშინოდა და წარიყვანა ყველა დათორმეტნი იგი და იწყო თხრობათ მათ და მერმისა მისთვის რომელი შემთხვევად იყო მისსა ვით არმედ აჰა ესე რა აღვალთ იერუსალიმ და ძეკაცისაი მიეცეს მღვდელმთავართა და მწიგნობართა და დასაჯონ იგი სიკვდილა და მისცენ იგი წარმართა და ეკიცხვიდნენ მას და ტანჯონ იგი და ღნერწყვიდნენ მას და მოკლან იგი და მესამესა დღეს აღდგეს და მოვიდეს მისა იაკობ და იოანე ძენი ზებედესნი და რქვეს მოძღვარ გნებავს რა ითა რომელი გთხოვო მიყო ჩვენ ხოლო თავად მარქვა მათ რა იგნებავთ ჩემგან რა ითა გიყო თქვენ ხოლო მათ რქვეს მას მომეც ჩვენ რა ითა ერთი მარჯვენით და ერთი მარცხენით ჩვენსა დავსხდეთ
დიდებასა შენსა. ხოლო ესო რქვამად, არა იცით რა საითხოთ. ძალგიცა სასუმელისა, რომელსა მე შევსვამ შესვმად, ნანათლის ღებისა, რომელსა მე ნათელ ვიღებ ნათლის ღებად. ხოლო მათ რქვეს მას, ძალგვიც. ხოლო ესო რქვამად, სასუმელისა მე, რომელსა მე ვსვამ, სვათ და ნათლის ღებაი, რომელი მე ნათელ ვიღო, ნათელ იღოთ. ხოლო დაჯდომაი მარჯვენი ჩემსა და მარცხენით არა არჩემი მიცემად, არამედ ვიეთა გამზადებულარს. და ეს მარა ესი ათთამად იწყეს რისხვად იაკობისა და ივანესა. ხოლო იესო მოუწოდა და რქვა მათ, უწყით არამე თუ რომელნი იგი გონებედ მთავრად წარმართა, უფლებედ მათ ზედა და დიდიდნი მათნი ხელმწიფებანი მათ ზედა. ხოლო არა ეგრე იყოს თქვენ შორის, არამედ რომელსა უნდა დიდყოფაი თქვენ შორის, იყოს თქვენ და მსახურ, და რომელსა უნდეს თქვენ შორის პირველ ყოფაი, იყოს ყოველთა მონა. და რამე თუ ძეკაცისაი არა მოვიდა, ვით არ მცა იმსახურა, არამედ მსახურება და მიცემად სულითვისი სახსრად მრავალთა. და მოვიდეს იერიქო და ვით არცა გამოვიდა იესო და მოწაფენი მისნი იერიქოდ, და ერი მრავალი მათთანა, ძეტიმესი, ბარტიმეოს ბრმაი ჯდაგზასა თანამთხოველად. და ეს მარაი, რამე თუ იესო ნაზარეველი არს, იწყო ღაღადება და სიტყვად, იესო, ძეო დავითისო, შემიწყალე მე. და ჰრისხვიდეს მას მრავალნი, რაითა დადუმნეს. ხოლო იგი უფრო ის გაღადებდა, ძეო დავითისო, შემიწყალე მე. დადგა იესო და ბრძანა მოწოდება იმისი, და მოუწოდეს ბრმას ამას და ეთყოდეს, ნუ გეშინი, აღდეგ, გიწეს შენ. ხოლო მან დააბნია სამოსელი თვისი და აღდგა და მოვიდა მისსა. მიუგო და რქვა მას იესო, რა იგნებავს და გიყო შენ? ხოლო ბრმა მან რქვა მას, რაბი, რაითა აღვიხილნე თვალნი ჩემნი? ხოლო იესო რქვა მას, გვალე, ვიდოდე, სარწმუნოება მან შენმა გაცხონა შენ, და მეხსეულად აღიხილნა და მისდევდა მას გზასა ზედა.